ქართულად არის სიტყვათა წყობა, რომელიც უნიკალურია და არც ერთ ენაში არ ჩანს. ჟამის წინ, ჟამი დრო არის, დროის წინ. ანუ ქართველ კაცს გაცნობიერებული ქონდა, რომ ყველაზე მთავარი ჩვენ ცხოვრებაში ხო დრო არის, დროში სიცოცხლობ, გიყვარს, აკეთებ საქმეს და ასე შემდეგ. ყველაზე ძვირფასს იღებ და ღმერთს წინა. ამ ქვეყანაზე ყველაფერი განადგურდება ბოლოს, მზეც კი ჩაქვრება. ამიტომ ტაძარი იმიტომ კი არ არის ძვირფასი, რომ ლამაზია, იმიტომ რომ აქ ქრისტეა. საქართველო პირველ რიგში იმიტომ არის ძვირფასი, რომ იქ ქრისტეა. ქართველმა ხალხმა უცნაურად მიიღო თავის სარწმუნოებად ქრისტეს ღმერთობა, თავისი კულტურის საფუძვლად და საძირკვლად აქცია, საკუთარი სისხლი, ხორცი, ძვლები მისცა უფალს შესაწირავად. ქართველი კაცი პრინციპულად ართმობდა ქრისტეს. ჩვენ წირავდით საკუთარ თავს ქრისტეს, შრომით, ოფლით, ლოცვით და მახვილით და მოვიტანეთ დღემდე ის რწმენა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სამშობლო, ძალიან უნდა გავუფრთხილდეთ მას, ვიზრუნოთ, რომ ის გვიყვარდეს, ავაშენოთ ჩვენს შვილებს, დაუტოვოთ ის ადგილი, სადაც ისინი ქრისტეს იპოვიან.